მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამუნა უჩიძე ვარ და ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. დღეს ჩვენ საქართველოსა და სომხეთის მოსაზღვრე რეგიონების, სამცხე-ჯავახეთისა და შირაკის, ასევე ლორეს ტრანსსასაზღვრო თანამშრომლობის შესახებ ვისაუბრებთ. ჩვენი გადაცემის სტუმარია საზოგადოებრივი განვითარების ახალციხის ცენტრის პროგრამების კოორდინატორი მაკა სუდაძე. მოგესალმებით, ქალბატონო მაკა, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულებაში. სასაზღვრო თანამშრომლობას 21 თავი ეთმობა. მას შემდეგ, რაც ჩვენ ამ დოკუმენტს ხელი მოვაწერეთ, აღებული გვაქვს ვალდებულება, რომ მოსაზღვრო რეგიონებთან ურთიერთობები უნდა გააქტიურდეს. თუ რამდენად სრულდება ეს ვალდებულება, ამის გარკვევა ჩვენმა ჟურნალისტმა თაკო ფეიქრიშვილმა სცადა. ვნახოთ მის მიერ მომზადებული სიუჟეტი. საქართველოსა და სომხეთის მოსაზღვრე რეგიონების დაახლოებაზე ვალდებულება ქართულმა მხარემ ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულებაზე ხელის მოწერისას აიღო. თუმცა, როგორც ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები ამბობენ, მხარეები ამ დრომდე მჭიდროდ არ თანამშრომლობენ. ეს საკითხი სომხეთის ელჩის სამცხე-ჯავახეთში ვიზიტის დროსაც გაჟღერდა. ჩვენ ვიცით, რომ ძალიან ხშირად თურქეთიდან ჩამოდიან, ელჩებით ჩამოდიან და არდაანის გუბერნატორი ჩამოდის და სასომხეთიდან შირაკის მხრიდან არასოდეს ეგეთი რაღაც არ ყოფილა, რომ ურთიერთობა გაძლიერდეს სამცხე-ჯავახეთის და თქვათ შირაკის თავრობის შორის და ეგ მინდა კითხო, როგორ გავაკეთოთ, რომ ეგ ურთიერთობები გაძლიერდეს ქვეყნების შორის რეგიონული დონეზე. ურთიერთობების გაღრმავების მაგალითებად სამცხე-ჯავახეთის გუბერნიაში ევროკავშირის მიერ დაფინანსებულ პროექტებს ასახელებენ. საქართველოსა და სომხეთის მოსაზღვრე რეგიონებისთვის 2015 წელს ერთობლივად 9 პროექტი დაიგეგმა. ადგილობრივი ეკონომიკის განვითარების, განათლების, ტურიზმისა და გარემოს დაცვის საკითხებზე პროექტები არასამთავრობო ორგანიზაციებმა განახორციელეს. აქცენტირება გაკეთებული იყო არაერთჯერად პროექტებზე, არამედ მრავალწლოვან პროექტებზე, ასე რომ ვთქვათ, და შეიძლება რაღაცა კუთხით მუდმივად მოქმედ პროექტებზეც კი აქ არის. ტურისტული მიმართულებით რაღაცა მარშრუტების დაგეგმა, ახალგაზრდების ჩართვა, მემონანდუმები გაფორმდა და ამდაგვარი ურთიერთობები ჩამოყალიბდა, რაც ერთჯერად ფორმას არ ატარებს. სამცხე-ჯავახეთისა და მეზობელი შირაკის რეგიონების დაახლოებისთვის ერთ-ერთი პროექტი სამოქალაქო ინიციატივების ასოციაციამ განახორციელა. მან სომხურ ორგანიზაციასთან ერთად ქართულ სომხურ ენებზე შედგენილი ტურისტული გზამკვლევი დაბეჭდა. არის პოტენციალი როგორც საქართველოში, ისე სომხეთში ტურიზმის კარგად განვითარების. სად გამოჩნდა ეს? იმიტომ რომ როდესაც ბევრი უცხოელი ჩამოდის, ხედავთ, რომ იმათვის ინტერესის სფერო მარტო საქართველოსი სომხეთი კი არ არის, რაღაცა ერთიანი ტურია კავკასიაში და ეს შესაძლებლობაა ორივე ქვეყნისთვის, რომ თავის ეკონომიკას წაადგეს რაღაცნაირად. ამიტომ ჩვენ შევარჩიეთ ჩვენი მეზობელი. სამცხე-ჯავახეთის მხარის ადმინისტრაცია ვალდებულია ორი მეზობელი ქვეყნის, სომხეთისა და თურქეთის მოსაზღვრე რეგიონებთან მჭიდრო ურთიერთობა ჰქონდეს. ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულებაში 21 თავი ხას სწორედ მოსაზღვრე რეგიონების თანამშრომლობას უსვამს. როგორც მოვისმინეთ მხარეებს, ანუ გულისხმობთ ამ შემთხვევაში სამცხე-ჯავახეთის მხარეს და სომხეთის მოსაზღვრო რეგიონებს არც თუ ისე აქტიური ურთიერთობები აქვთ. ეს ძირითადად შემოიფარგლება ევროკავშირის მიერ განხორციელებული, უბრალოდ დაფინანსებული პროექტებით, რომლებსაც ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციები ახორციელებენ. ქალბატონო მაკა, თქვენ ხართ სწორედ ერთ-ერთი, რომელმაც განახორციელა ეს საერთო პროექტი. თუმცა, ვიდრე თქვენს პროექტებზე ვისაუბრებდეთ, მინდა გკითხოთ, როგორ ფიქრობთ, რატომ არ გვაქვს თუნდაც ისეთი აქტიური ურთიერთობა მოსაზღვრე სომხეთთან, როგორც გვაქვს მაგალითისთვის თურქეთთან? ამ მხრივ უფრო აქტიურები ვართ თურქეთის მოსაზღვრე რეგიონთან ურთიერთობაში. როგორ ფიქრობთ, რატომ? თურქეთთან ურთიერთობა უფრო ადრე ჩამოყალიბდა. მე ვიცი, რომ ეს ყოველწლიურად ტრადიციულად გადიან 18 მაისს იქ ეროვნული დღესასწაულია, მე 26 მაისს ყოველთვის ჩვენთან სტუმრობენ. ეს ტრადიციად იქნა ჩამოყალიბებული, გარდა იმისა, გაცილებით ადრე დაიწყო იქ ტურისტული, უფრო მეტი ინტერესი აქვთ ჩვენ ტურისტებს იქით, რომ გავიდნენ, ვინ იქ არის ჩვენი ისტორიული ძეგლები და უფრო ხშირად მეტად გავდივართ, მაგრამ მე მაინც იმას
დავაბრალებდი, რომ არ არის სწორი ხედვა ჩამოყალიბებული და სტრატეგიული გეგმა არ არის შემუშავებული იმისთვის, როგორ გაამყარონ ურთიერთობები საზღვრისპირა რეგიონებთან, არ არის კვლევა ჩატარებული, რა საჭიროებს. მე არ ვამბობ არასამთავრობოების მიმართ. ჩვენ შემთხვევაში მთავრობის მიმართულებით საუბრობთ. არც მთავრობის კვლევა არ მინახია ამასთან დაკავშირებით, რომ რა საჭიროებები არსებობს იმისთვის და რა ხედვები აქვს დაუშვათ ამ საზღვრისპირა რეგიონებში მცხოვრებ მოსახლეობას, რა საერთო კვეთები გვაქვს, რა საერთო ინტერესები გვაქვს. ვის უნდა ჰქონდეს ეს გეგმა? ვინ უნდა იფიქროს ამაზე? რეგიონის დონეზე უნდა ჩამოყალიბდეს, როგორ ფიქრობთ თქვენ? თუ სამთავრობო დონეზე დაუშვათ ყველა მოსაზღვრე რეგიონთან ურთიერთობისთვის, თუ ფიქრობთ, რომ ეს მართლაც კვლევის მიხედვით რაღაცა კონკრეტული გზადა მიმართულება უნდა იყოს ამისთვის? მე ვფიქრობ, რომ ეს სტრატეგიული სტრატეგიული გეგმა უნდა გააჩნდეს მთავრობას, ვინაიდან მთავრობა მაიყო ვალდებულება და ეს 21 თავი ზუსტად ის არის, რაც რის მიხედვითაც ვალდებულება მთავრობა მაიყო, მაგრამ მას უნდა ქონდეს შემდგომში გაგრძელება იმის გამო, რომ უნდა იყოს დელეგირებული უფლებები გადაცემული ადგილობრივ თვითმმართველობებზე, მხარეებზე. მე მიმაჩნია, რომ თუ სამცხე ჯავახეთში მუშაობდა დაუშვათ ხარის რწმუნებული ხარ, სამცხე ჯავახეთი, აი გუბერნიასაც უნდა ქონდეს მსგავსი დოკუმენტი შემუშავებული. არ იქნება სამთავრობო დონეზე არავინ შეუშლის ხელს ფიქრობს, თუნდაც ადგილობრივ დონეზე გნებავთ, თუ არ იქნება სამხარეო ადმინისტრაცია თვითმმართველობებმაც რომ მსგავსი ურთიერთობები დაამყარონ, კი არა პირიქით ეს ვალდებულება, ხო? მე ფიქრობ, რომ ადგილობრივ თვითმმართველობებს სხვა ვალდებულებები გააჩნიათ და მათი ვალდებულება არის ლოკალური დაუშვათ. ეხლა უფრო ლოკალური ფიქრობ. ხო, ლოკალური ახალციხის მუნიციპალიტეტის და თვითმმართველობის მოვალეობა რო მართოს ახალციხის მუნიციპალიტეტი, მაგრამ მე ფიქრობ, რომ ხარის გუბერნიას თვითონ რწმუნებულის აპარატს უკვე უნდა გააჩნდეს რაღაცა ჩამოყალიბებული კონცეფცია, რაღაცა ჩამოყალიბებული ხედვა იმისთვის, რომ თუმცა არ აქვს. არა, ნუ მე ყოველ შემთხვევაში ვერ ვამორწმუნა ვადასტურებ, რომ არ აქვს, იმიტომ რომ არ მინახავს, უბრალოდ არ მინახავს მსგავსი სახის დოკუმენტი და ამას უფრო ის მიმძაფრებს, რომ არაფერს ქმედებას მე ვერ ხედავ დაუშვათ, იმიტომ რომ მე რომ ვიყო ახლა მაგ აპარატის თანამშრომელი და სახელმწიფო რწმუნებულის აპარატის წარმომადგენელი და ესენი მე მეხობოდეს, მე მექნებოდა დროში გაწერილი, ზუსტად გაწერილი გეგმა, როდის რა ღონისძიებები უნდა გავატარო, რა კონფერენციები უნდა ჩავატარო, რა ფორუმები უნდა გავაკეთო, რა გაცვლითი პროგრამები. თუმცა არ არსებობს არც გაცვლითი პროგრამები, არც ფორუმები, თუმცა სხვა ვითარება იყო თურქეთთან. ჩვენ ერთ-ერთი გადაცემა ამ თემას დავუთმეთ, თუ როგორ რა ურთიერთობები აქვს ამ თვალსაზრისით სამცხე ჯავახეთს თურქეთის მოსაზღვრე რეგიონთან. ერთადერთი რაც ბოლო პერიოდში გვახსენდება, ეს იყო სამხრეთის ელჩის რუბენ სადოიანის ვიზიტი, რომლის კადრებიც ჩვენ სიუჟეტში იყო გამოყენებული, თუმცა სამწუხაროდ ბატონმა რუბენმა რეგიონი კომენტარის გარეშე დატოვა და თუნდაც ჩვენ ჟურნალისტები, რომლებიც ვაკვირდებით ზედმეტნაკლებად მსგავს მოვლენებს, ასეთი შეხვედრებიც კი არ არის ხშირი სომხეთთან. აი როგორ ფიქრობთ, ამას მაინც რა უშლის ხელს? ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ ამაზეც არ არის ნაფიქრი და აქედან გამომდინარეობს ეს? არ არის ნება და არ არის სურვილი და არ აქვს ჩამოყალიბებული სწორი ხედვა. ეხლა როცა სამცხე ჯავახეთში ცხოვრობდა, ამაზე ნაფიქრი უნდა ქონდეს და ძალიან სწორი გეგმა უნდა ქონდეს ჩამოყალიბებული. უნდა იცოდე რამდენად მნიშვნელოვანია ის, რომ დაალაგო ურთიერთობები და არ უნდა გჭირდებოდეს არც 21 თავი და არც 22 თავი. ეს ჩვენში ვალდებულების გარეშეც ფიქრობთ, რომ უნდა ფიქრობდეთ და იმუშავებოდეთ? ჩვენ გვაქვს დღესდღეობით ისეთი ბიუჯეტები, რომლის მიხედვითაც შეგვიძლია დავგეგმოთ ძალიან კარგი ღონისძიებები, რაც ამას განავითარებს ამ ურთიერთობებს, მაგრამ ჩამოკიდებულები არიან როგორც ადგილობრივი თვითმმართველობა, ასევე ადგილობრივი მმართველობა და მხარის მმართველობაც ჩამოკიდებული არიან არასამთავრობო სექტორზე და იმ დონორებზე, რომლებიც აცხადებენ ამ პროგრამებს და პროექტებს და უნდათ მოხდეს დუბლირება, ანუ ჩაითვალონ ის საქმიანობები, რასაც არასამთავრობო სექტორი აკეთებს. დაუშვათ, ეხლა თუ მე პროექტი განვახ
ხორცი ელეკი ბატონო იქ რაღაცა მემორანდუმი გავათფორმე ადგილობრივ თვითმმართველობასთან, მაგრამ ამაში არ ჩადებულა სახელმწიფოს ფული, ამაში ჩაიდო დონორის ფული და არ შეიძლება ის ჩაითვალოს. ერთია რას აკეთებს არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ განხორციელებული პროექტები, მაგრამ რა ფუნქცია ექნება სამთავრობო დონეზე მსგავს აქტივობებს? ხალხო ბატონო, მაგრამ როგორ ფიქრობთ, აი რას შეცვლის რეალურად სამთავრობო დონეზე მსგავსი პროექტების და აქტივობების განხორციელება, ან რა უნდა შეცვალოს? რას შეცვლის და დამოკიდებულებებს შეცვლის? თუ ჩვენ დავუშვათ ჩვენი საჯარო მოხელები, ახლა მე უბრალოდ ვფიქრობ ასე და ასე წარმომიდგენია, რომ თუ ჩვენი საჯარო მოხელები გაცვლიან, ძალიან ხშირად გაცვლიან ინფორმაციებს, გაცვლიან გეგმებს, გაცვლიან ხედვებს, გაიცვლება პროგრამები, ახალგაზრდები ჩამოვლენ, ისევ წავლენ, სტაჟირებებს გაივლიან, შევისწავლით იმით ინტერესებს, კულტურას, ტრადიციებს, უფრო მეტი გადაკვეთის წერტილები გვექნება და მე ვფიქრობ, რომ ის საჯარო მოხელები შემდგომში, როდესაც დაგეგმავენ თავის საქმიანობებს, უფრო ეფექტურ საქმიანობებს ჩაწერენ იმ ბიუჯეტში და უფრო კარგად განვითარდება ეს საქმე. როგორ ფიქრობთ, აი ეკონომიკის განვითარებას რამდენად და რა კუთხით შეუწყობს ხელს მსგავსი აქტივობები? აი რაში შეიძლება, რომ კონკრეტულად აი თუნდაც ამ რეგიონებში მაცხოვრებლებმა, აი მოდი ესე ვთქვა, საკუთარ თავზე შეიძლება იგრძნონ, რაც შემდგომ თქვენს ერთ-ერთ პროექტში ძალიან კარგად გამორჩა, თუმცა ჯერ მაინც მთავრობის მიმართულებაზე ვსაუბრობთ. მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგად და ძალიან კარგად ვიგრძნობთ და ამ საქმიანობის დადებით შედეგს ტურიზმის მიმართულებით. თუ ჩვენ გვექნებოდა სწორი ჩამოყალიბებული პოლიტიკა საზღვის ამ კონკრეტულად სწორთან სწორი იმასა ტურიზმის განვითარების თვალსაზრისით, ხო? ამ შემთხვევაში ჩვენ ძალიან ბევრი შემოსავალი სიგრძნობს, როგორც ჯავახეთის და მოსახლეობა, აგრეთვე სომხეთში მცხოვრები მოსახლეობა. თუ სწორედ დაიგეგმება ტურები, თუ სახელმწიფო შეუწყობს იმას, რომ განვითარდეს, დავუშვათ ახლა მე გეტყვით, ისა რომ ძალიან ბევრი ტბები გვაქვს, რომლებიც ისე ბუნებრივი სამარა გვაქვს მიტოვებული, აკაციშვილს ხელი არ აქვს მოკიდებული, არანაირი ტურისტული ინფრასტრუქტურა არ არის განვითარებული, ადგილობრივ თვითმმართველობასაც კი შეუძლია განავითაროს იქ მარტივი ტიპის ტურისტული ინფრასტრუქტურა, რომელიც ძალიან ბევრ დამატებით შემოსავალს მოუტანს რეგიონს, როგორც ჩვენთან, ისევე სომხეთში, ისევე ლორეში, გიუმში და ასე შემდეგ. უბრალოდ ამას უნდა ნება, დაჯდომა, განხილვა და სწორი ექსპერტების ჩართვა ამ სტრატეგიული გეგმის შემუშავებაში და მე უბრალოდ ამ გეგმის განხორციელება. დიახ, ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი მაგალითი თქვენი ორგანიზაციის მიერ განხორციელებული ერთ-ერთი პროექტით, რომელშიც ძალიან ბევრი ადგილობრივი ახალგაზრდა ჩაერთო და ეს არ იყო მხოლოდ ახალგაზრდებს შორის ურთიერთობებისა და დაუშვათ რაღაცა ინფორმაციის გაცვლა, ეს იყო გარკვეულად ეკონომიკურ გათვლებზეც გაკეთებული პროექტი. ამ თემაზე ჩვენი ჟურნალისტი თიკო ზაზაძე მუშაობდა, ვნახოთ მისი მომზადებული სიუჟეტი. ეს ხეივანი გაშენდა ქართველი და სომეხი ახალგაზრდების მონაწილეობით. პროექტში ვიყავით ჩართული ორი ქვეყნის წარმომადგენლები, ქართველები და სომხები, რომლებმაც მივიღეთ მონაწილეობა უშუალოდ ხეივანის გაშენებაში, დაურგეთ ენერგიები, გაუზიარეთ ერთმანეთს ინფორმაცია. მარეხ ურმაშვილი ერთ-ერთია, რომელმაც ქართველ და სომეხ ახალგაზრდებთან ერთად აწყურის ბანაკში მეგობრობის ხეივანი გააშენა. პროექტს, რომლის ფარგლებშიც ხეივანი გაკეთდა, ევროკავშირის დაფინანსებით სამცხე-ჯავახეთში საზოგადოების განვითარების ახალციხის ცენტრი ლორეში კი ეკოლორე ახორციელებდა. მიზანი საზღვრისპირა რეგიონებში მცხოვრები ახალგაზრდების დაახლოება იყო. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩემთვის, რომ წავედით, აქაც ვიღავი აზღურში 10 დღით, მე წავედით სომხეთში, იქ იყო სტეფანავანში, დავარგეთ ხეები, ძალიან კაი დრო ჩავატარეთ. ვიცით, რომ ჩვენ ქართველები და სომხები დიდი ხანია მეგობრები ვართ და გვაკავშირებს ძალიან ახლო ურთიერთობები და ესეთი პროექტები კიდევ უფრო აღრმავებს და ესე ვთქვათ, ამკვიდრებს ამ ურთიერთობებს. საქართველოსა და სომხეთის ერთობლივი პროექტი მოსაზღვრე რეგიონებში სამცხე-ჯავახეთსა და ლორეში ტურიზმის, ეკოლოგიისა და სოფლის მეურნეობის განვითარებასაც გულისხმობდა. ამ პროექტის ფარგლებში გავიარეთ ძალიან ნაყოფიერი სასწავლო და პრაქტიკული ტრენინგები, თეორიული, როგორც თეორიული, ისე პრაქტიკული კურსი.
ვისწავლე თუ როგორ უნდა გაკეთდეს ჩირის საშრობი. ჩვენ გვაქვს ჩვენი ბიომეურნეობა, რომელშიც აქტიურად გამოვიყენეთ ეს საშრობი, არა მარტო ბიომეურნეობაში, ამ საშრობის გაკეთება ისწავლეს ჩემმა მეზობლებმა, მეგობრებმა, ბევრმა გააკეთა თავისი სახსრებით, რომლებიც პროექტში არ იყვნენ ჩართულები, მათმაც ბევრმა გააკეთეს და ძალიან ნაყოფიერად იყენებენ. წელიწადნახევრის განმავლობაში საქართველოსა და სომხეთის მოსაზღვრე რეგიონებში არაერთი აქტივობა ჩატარდა. ჩატარდა ტრენინგები მზის ხილის საშრობების დამზადებისა და გამოყენების შესახებ, ასევე მზის წყლის გამაცხელებლების დამზადებისა და გამოყენების შესახებ და შენობების თოიზოლაციების შესახებ. მსგავსი სახის ღონისძიებები პარალელურად მიმდინარეობდა სომხეთშიც. პროექტის მონაწილეები ამბობენ, რომ მიუხედავად სომხეთთან ხანგრძლივი კეთილმეზობლური ურთიერთობებისა, ევროკავშირის მიერ განხორციელებული პროექტი საქმიანი ურთიერთობის დაწყების პირველი შემთხვევა იყო და მსგავსი აქტივობები მომავალშიც გაგრძელდება. ბრუნდებით ეთერში. ქალბატონმა კაპირდაპირ მინდა გკითხოთ, რა შეცვალა კონკრეტულად ამ პროექტმა? რიგი პროექტების განხორციელება ისევ მიმდინარეობს, თუმცა ეს კონკრეტული პროექტი უკვე დასრულდა. რა შეცვალა ამ პროექტმა? ჩვენი პროექტი იყო ტყის დმდგრადი განვითარების ხელშეწყობა ენერგოეფექტურობის და ენერგიის გზით. ანუ როდესაც ორი არასამთავრობო ორგანიზაცია სომხეთიდან და საქართველოდან დავჯექით და ვიკვლევდით რა საერთო პრობლემები შეგვეძლო მოგვეგვარებინა, აღმოჩნდა რომ ისეთივე მტკივნეული იყო კლიმატის ცვლილება ჩვენთვის, როგორც სომხეთისთვის, და ძირითადი გამომწვევი ამ კლიმატის ცვლილების ძირითადი გამომწვევი მიზეზი მაინც ტყის არაეფექტური ჭრა იყო. შემდგომში, როდესაც და ვიჯექით და ვფიქრობდით, რითი შეგვეძლო, რომ ამ ტყის ჭრისთვის ხელი შეგვეჩალა, როდესაც ადამიანს შეჭირდება იმისთვის, რომ თავშოთ თავისი სოციალური მოთხოვნილებები დაიკმაყოფილოს, აუცილებლად თუ ეტყვი, რომ არ გამოიყენო არაეფექტურად, უნდა შეთავაზო შესაბამისით სწორი გზები, როგორ უნდა ყოფილიყო გამოყენებული. ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ იმისთვის, რომ დავუშვათ ეს პრობლემა, როგორც სომხეთში, ასევე საქართველოში მოგვეგვარებინა ტყის ჭრის პრობლემა და ეს გრადი განვითარებისთვის შეგვეწყო ხელი, აუცილებელი და მნიშვნელოვანი იყო, რომ ორივე რეგიონისთვის, რეგიონში მცხოვრები მოსახლეობისათვის მიგვეცა საკმარისი ცოდნა და გამოცდილება, როგორ უნდა გამოიყენონ განახლებადი ენერგიები, ამ შემთხვევაში მზის ენერგია, და როგორ უნდა დანერგონ ენერგოეფექტურობა საკუთარ ცხოვრებაში. ეს ორივე ქმედება მიზანმიმართული იყო იმისთვის, რომ შეგვემცირებინა ტყის ჭრა და შეშის გამოყენება. ანუ საერთო პრობლემიდან ამოხვედი. პრობლემიდან ამოვედით ის, რაც ტკიოდა ჩვენს რეგიონს და ის, რაც ტკიოდა იმას. ამას მე სხვა დატვირთვაც ასხი, იმიტომ რომ ადამიანებმა სწორედ გამოიყენეს მზე და ამით და დავშვათ საზოგადოების ელექტროენერგია, მრავალი ეკონომიკური ხარჯები დაახლოებით, თუ მზეს ენერგია სწორედ იყენებ, ამ შემთხვევაში დაახლოებით 60%-ით გიმცირდება იმისი კომუნალური ხარჯები. ეს არის გამოთვლილი ჩვენს მიერ კვლევები ჩატარებული პროექტის დაწყებამდე და დამთავრებამდე. ამას რა, ანუ ჩვენ პროექტმა რამდენიმე შედეგი მოიტანა, ეს რომ რაღაცა ეს გვინდოდა, რომ ტყის მდგრადი განვითარებისთვის შეგვეწყო ხელი, ადამიანების ცნობიერების დონის ამახლებით მივაღწიეთ იმას, რომ მათ შეამცირეს საკუთარი კომუნალური გადასახადები და სოციალური და თავისი სოციალური პაკეტისთვის განკუთვნილი თანხა გაიზარდა, და გარდა ამისა ჩვენ დავამყარეთ ისეთი ურთიერთობები და ისეთი ურთიერთობები ამ ქართველ და არაქართველ მოსახლეობას შორის, პროექტში ჩართულ ქართველ და არაქართველ მოსახლეობას შორის, რომელიც არ იყო ერთ პროექტით, არ დაიწყო. დიახ, ეს მინდოდა მეკითხა. დიახ, აი რა უნდა მოიტანოს ამ ახალგაზრდების გაცნობამ, ერთმანეთის გაცნობამ, ამ ურთიერთობებს თობებმა რა უნდა მოიტანოს სამომავლოდ ამ ორი რეგიონის თანამშრომლობაზე, როცა ვლაპარაკობთ? სამომავლოდ პირველი ის, რომ ეს ადამიანები, რაც ძალიან როკარული მიზანი იყო, რომ ამ ადამიანებმა სწორად გამოიყენონ რესურსები, და ეს ადამიანები, აგერ ქალბატონმა თქვა ინტერვიუში, რომ კი ერთი ქალბატონი გადავამზოდეთ, მაგრამ მე შემდგომში ყველა მეზობლებმაც გააკეთეს იგივე. გააკეთა ანალოგიური. ეს ასე არ არის. გარდა ამისა, ჩვენ ქონდა გაფორმებული თანამშრომლობის მემორანდუმები, დღესაც მუშაობს
ოპტიმა ხალგაზდებთან, რომლებიც აქ იყვნენ სომხეთიდან ჩამოსული. რა ტიპის სამუშაოები მიმდინარეობს დღეს მათთან ქალბატონებმა? ამ შემთხვევაში ჩვენ პროექტები გვაქვს დაწერილი, ერთობრივი პროექტები, რომლებსაც ვიმედოვნებთ, რომ დაფინანსდება და გავაგრძელებთ ჩვენ საქმიანობებს და უფრო გავაფართოებთ არეალს, გეოგრაფიულ არეალს. მაგის გარდა ეს ახალგაზრდები, რომლებიც ექსპერტებად არიან ჩამოყალიბებულები და დაუშვათ ეხლა თუ ვიღაცას როდისღაც უფასოდ უკეთებდნენ ამ საშრობს და მზის გამათბობელს, ეხლა ესა მათი შემოსავლის წყაროა და მათ ისინი შეკვეთებს ღებულობენ. შეუძლიათ რომ კარგი შემოსავალი მიიღონ ამით. რაღაცა ტექნოლოგიების გაცვლა გამოცვლა, ეხლა ზუსტად რამდენიმე დღის წინ იყო რომ ტექნოლოგიების გაცვლა მოახერხდინეთ Skype-ის მეშვეობით, ანუ სომხებმა ახალგაზრდებმა დაგვირეკეს და გვითხრეს რომ ჩვენ შეგვიძლია რაღაცა უფრო მარტივი შემოგთავაზოთ ის ტექნოლოგია, რაც ჩვენ ქონდა შემუშავებული მზის გამათბობლების გამოყენებით. მათ ძალიან ეფექტურ გზას მიაგნეს იმისთვის რომ უფრო მარტივად გავაკეთოთ. და ეს გამოგაგიზიარეს თქვენ, ანუ ქართველ კოლეგებს და მეგობრებს, რომლებიც ახალგაზრდებთან ერთად ჩვენც ყველამ ექსპერტებმა ყველამ ერთად განვიხილეთ და ეხლა არის განხილვის პროცესში, დაინერგოს თუ არა ეს პრაქტიკაში. ანუ ეს ასე ხდება. ანუ ეს არის ყო ერთჯერადი პროექტი, რომელიც დასრულდა და მორჩა. ეს არ დასრულდება, იმიტომ რომ ყოველთვის საჭირო იქნება ხელისაშრომები, ყოველთვის საჭირო იქნება მზის ისინი და ყოველთვის და მუდმივად საჭირო გვექნება ფიქრი იმაზე, როგორ დავიცვათ ეკოსისტემა. ამიტომ ეს ერთჯერადი პროექტი. კიდე მინდა გკითხოთ, თქვენ ნამუშევარი გაქვთ ამ მიმართულებით, ნაფიქრი გაქვთ და გაქვთ აქტიური ურთიერთობა? ანუ თქვენ ერთადერთები არა, მაგრამ ერთერთები, ერთერთია თქვენი ორგანიზაცია, რომელმაც ფაქტობრივად დაიწყო ასეთი ურთიერთობები სომხეთთან. რა არის კიდევ ის საერთო, როგორ ფიქრობთ თქვენ, რაც ამ ორ მოსაზღვრე რეგიონს აკავშირებს ერთმანეთთან? რა მიმართულებით შეიძლება იფიქრონ ამ შემთხვევაში უკვე როგორც სხვა არასამთავრობო ორგანიზაციებმაც, ისე ვიმიზნით, რომ გამყარდეს ურთიერთობები და შედგეს აქტიურად ეს ტრანსსაზღვრო ურთიერთობები? აი, რა არის ეს საერთო? ურთიერთობაში ალბათ ძალიან კომუნიკაციაში და ურთიერთობაში ძალიან ბევრი საკითხს განიხილავდით, ბევრ რამეზე დაფიქრდებოდით. რა გვაქვს საერთო? შვიდი არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელთან ერთადაც ჩვენი ახალგაზრდა, ჩვენი ორგანიზაცია არის კოალიციაში, შვიდი სომხური არასამთავრობო ორგანიზაცია, ყველა განსხვავებული იმით პროფილით, მიმართულებით, განსხვავებული პროფილით, გარემოს დაცვა, რა თქმა უნდა, პირველია, ეკონომიკური განვითარებაც, ახალგაზრდებით ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ახალგაზრდებმა თავიდანვე ვიცოდეთ ჩვენი ტრადიციები, ჩვენი კულტურა, ჩვენი ის, რომ შემდგომში აღარ ვიყოთ აი ეს ანუ კულტურის და ისტორიის შესახებ ინფორმაციის გაცვლა. ჩვენი ისტორიები უნდა ვიცოდეთ, უნდა დავალაგოთ ჩვენი ურთიერთობები იმისთვის, რომ შემდგომში ისევ ჩვენმა თაობებს არ მოუწიოთ რაღაცა კინკლაობა იმაზე, სად გადიოდა საზღვარი ქართულ და სომხურ სახელმწიფო შორის, ან აღარ გქონდეს მუდმივად იმისი შიში, იმისთვის რომ არ გქონდეს მუდმივად მესამე ფრონტის შიში, ამისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დავალაგოთ დღესვე ურთიერთობები იმ თაობასთან, იმ ახალგაზრდებთან, რომლებთანაც მომავალში მოგვიწევს ურთიერთობა. ესენი მომავალში ყარიან საჯარო მოხელეები, რომლებიც შემდგომში ულტიმატუმისენით აღარის საუბრებენ ერთმანეთთან. ამიტომ უკვე სხვა ურთიერთობები აქვს ჩამოყალიბებული. აუცილებლად უნდა ვიცოდეთ რა უნდათ იმათად და რა გვინდა ჩვენ. დიალოგი ის არ არის ჩვენ რა გვინდა და იმათ რა უნდათ, რა საჭიროებები აქვს ჩვენში, უნდა მოეხმაროთ ისინი, რაში უნდა დაგვეხმარონ. ტურიზმი აუცილებლად განსავითარებელია, გარემოს დაცვა, ეხლა თუ ტყე დაიწება სიტყვაზე ვამბობ, ან რაღაცა კატაკლიზმა მოხდება საზღვრისპირა რეგიონებს შორის, აუცილებლად აი საქმე ერთმანეთის მეორეზე კი ძალიან ბევრი შესაძლებლობებია, ძალიან ბევრი გადაკვეთის გზები გვაქვს და ძალიან ბევრი კარგი საქმის გაკეთება შეიძლება თუ გვექნება სწორი პოლიტიკა თანამშრომლობის. დიახ, და ჩვენი გადაცემის დრო იწურება. ერთგვარად მინდა რომ შევაჯამოთ, როგორ ფიქრობთ ფაქტობრივად ამ ყველაფერზე გარკვეულწილად ვისაუბრეთ, თუმცა რისი მიღწევა გვინდა, რა არის საბოლოოდ ჩვენი მიზანი ამ ურთიერთობებით? ანუ როგორც არასამთავრობო ორგანიზაციების აქტიურობით, ასევე სამთავრობო დონეზე აქტიურობით, როდესაც ვისაუბრობთ იმაზე, რომ უნდა გქონდეს რაღაცა ერთობლივად, უნდა ტარდებოდეს შეხვედრები, იყოს რაღაცა საერთო აქტივობები დაგეგმილი, საბოლოოდ რისი მიღწევა გვინდა? აი ეს რომ ჩამოვაყალიბოთ და უნდა დავასრულოთ. საბოლოოდ ყველა შემთხვევაში იმისი მიღწევა გვინდა და ყველა ალბათ იმისი მიღწევა გვინდა, რომ ეს მხარეები ჩვენ არ უნდა აღვიქვათ, როცა ვიფიქრებთ პარტნიორებად და არა
არა საფრთხედ. აი ამისი მიღწევა გვინდა. როდესაც საუბრობთ ვიღაცაზე, დაუშვათ ეს ადამიანები ჩვენი მეგობრები უნდა იყვნენ. და არ უნდა იყოს გავიწყოება და არ უნდა იყოს ხო მეგობარები არიან, პარტნიორები არიან და აღარანაირი კითხვის ნიშანი ან ქვეცნობიერი ორმაგი სტანდარტები. აუცილებლად ამისთვის არის ყველაფერი საჭირო. ძალიან დიდი მადლობა, რომ პასუხობდით ჩვენს შეკითხვებს. მე ჩვენს მაყურებელს შევახსენებ, რომ საუბრობდით ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულების ფარგლებში აღებულ ვალდებულებაზე, რომლის შესახებაც 21 თავშია გაწერილი და ეს ვალდებულება გულისხმობს იმას, რომ სამცხე-ჯავახეთს და ზოგადად საქართველოს უნდა ჰქონდეს მის მოსაზღვრე რეგიონებს, მოსაზღვრე რეგიონებთან აქტიური ურთიერთობა და მეზობლური ურთიერთობა. შეგახსენებთ, რომ ჩვენ შეკითხვებს პასუხობდა ახალციხის საზოგადოებრივი განვითარების ახალციხის ცენტრის პროგრამების ხელმძღვანელი მაკა სუდაძე. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, ქალბატონო მაკა. ნახვამდის.